რესპუბლიკელებმა ამ პროცესში მონაწილეობა არ მიიღეს და იმ შემთხვევაში თუ კი პრეზიდენტი გამოიყენებს ვეტოს უფლებას, მაშინ რესპუბლიკელები ბუნებრივია არც ვეტოს დაძლევაში მიიღებენ მონაწილეობას. შეგეხსენებთ, ეს არის პირველი განცხადება, რომელიც დავით უსუფაშვილმა ამ თემაზე გააკეთა. პროექტი გადის ბოლო დამუშავების სტადიას პარლამენტში, ეს როგორც კანონით გათვალისწინებული და იგი უახლოეს ხანებში პრეზიდენტს გადაეგზავნება. შემდგომი მისი მომავალი და ბედი დამოკიდებულია იმ გადაწყვეტილებებზე, რასაც მიიღებს პრეზიდენტი, რასაც მიიღებს პარლამენტი. პარალელურ რეჟიმში პროექტი ადამიანის უფლებათა კომიტეტის ინიციატივით და თხოვნით იგზავნება ვენეციის კომისიაში დასკვნისთვის, ასე რომ ამ კონკრეტულ საკითხში სხვა და შესაძლოა უფრო კვალიფიციური და ავტორიტეტული მოთამაშეა. კანონი და კონსტიტუცია დადგენილ ვადებში ყველა კანონი ყოველთვის ეგზავნება პრეზიდენტს, ასე მოხდება ახლაც. რა შეეხება იმას, რომ პრეზიდენტ ობზანა რომ ეხლა ჩავედე ქუთაისში, მე მინდა განაცხადო, რომ თუ დადგენილი ვადაში უფრო ადრე ჭირდება მას რაიმე საკითხი პარლამენტიდან, რა თქმა უნდა, მას შეუძლია ქუთაისში რა თბილისში მობზანდეს. საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში შეტანას ცვლილებებს რესპუბლიკურმა პარტიამ, მისმა ფრაქციამ, ყველა წევრმა ჩემი ჩათვლით ხმა არ მივეცით. ეს ნიშნავს რას, რომ პროექტს არსებული სახით ჩვენ მხარს არ უჭერთ. და ბუნებრივია, თუ ის დადგება პარლამენტში კენჭისრაზე ხელახლა, ჩვენ მას ხარს არ და ვერ დაუჭერთ. დავით უსუფაშვილმა დღესვე საარჩევნო კოდექსეც ისაუბრა და განაცხადა, რომ საარჩევნო წესებზე და წინა საარჩევნო თამაშის წესებზე შეთანხმება ნაჩქარევად მოხდა, ხოლო მოგვიანებით კი უნდა გაგრძელდეს აუცილებლად საარჩევნო კოდექსის რეფორმირება, ისე რომ ყველა შენიშვნა, რომელიც პოლიტიკურ პარტიებს აქვს, გათვალისწინებული უნდა იყოს 2020 წლისთვის. მე ვწუხვარ, რომ თითქმის წელიწადზე მეტია ვერ მოხერხდა ამ საკითხში პოლიტიკური ძალების დაინტერესებული პირების ფოკუსირება შედეგზე. ვინაიდან ჩათვალა სხვადასხვა პოლიტიკურმა ლიდერმა თუ ძალამ, რომ ალტერნატიული საკონსტიტუციო ცვლილებები უნდა ყოფილიყო ინიცირებული პარლამენტში. ამის გამო იმ ცვლილებებზე კენჭისხრა აგერაქამდე გაიტკაჭიანურდა. მივიღეთ ის, რომ ჩვენ 2016 წლის შემდგომი პერიოდიც გვაქვს აბსოლუტურად ბუნდოვანი. 2016 წლის არჩევნებისთვის შექმნილი გვაქვს სისტემა, რომელზეც თავიდანვე იქნა, რომ ნათქვამი, რომ ეს არის ერთჯერადი გამოყენების, აი ეს ასე ვთქვათ, გაერთე გამსხვილებული თუ დაჭრილი ოლქები და ასე შემდეგ, და ჩვენ საბოლოო ჯამში ყველაზე უარესი ვითარება მივიღეთ. დავით უსუფაშვილმა დღესვე ეგრეთ წოდებული კაბელების საქმეზეც ისაუბრა. როგორც ირკვევა, პარლამენტის თავმჯდომარეს აქვს გარკვეული შეკითხვები ამ პროცესის მიმდინარეობასთან დაკავშირებით. დავით უსუფაშვილი განსაკუთრებული ინტერესით აკვირდება ამ საქმეს და აცხადებს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ სასამართლომ იმოქმედოს გამჭვირვალედ და სამართლიანობის დაცვით. დამწუხაროთ, თითქმის 2 წლის განმავლობაში მიმდინარეობს ამ საქმის გამოძიება, 2 არა, 3.5-ია. მაგრამ კითხვები მეტი დარჩა ამ წუთისთვის, ვიდრე პასუხებია მიღებული და მგონია, რომ ამ საქმის საბოლოო სამართლებრივი და პოლიტიკური შედეგი ჯერ კიდევ წინ არის და ეს თემა დახურული და დასრულებული არ არის. ეს არ არის კარგი მოვლენა. მაგრამ დაწუნებული ვარ, რომ ყველა კითხვას პასუხი გაეცემა, კიდევ იმეორებ სამართლებრივადაც და პოლიტიკურადაც. პარლამენტის თავმჯდომარემ ეს განცხადებები პარლამენტში სულ ცოტა ხნის წინ შეხვდა, ის მედიას ესაუბრა და ყველა იმ შეკითხვაზე, რომელიც მას ჟურნალისტებს დაუსვეს, პასუხი გასცა.